ხანის ხანის ვიზიტის ფარგლებში აღმოსავლეთ პარტნიორობის ევროპული სკოლა დღეს ოფიციალურად იხნება და ჩვენ ამ ღონისძიებას ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Ministers, ladies and gentlemen, we have the Prime Minister of Georgia, Mamukabakhtadze. Batonebo da batonebo. Sakartvelos Prime Minister Mamukabakhtadze. Dilam shvidobis, galbatonebo da batonebo. Mogesalmebit suqvelas, mivesalmebi patritsemul stumrebs. Dges chvens kveqanashi mishnelovani proekti iqveba. აღმოსავლეთ პარტნიორობის პირველი ევროპული სკოლა. ეს არის სიახლე არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მთლიანად მთელი რეგიონისთვის. მინდა შეგახსენოთ, რომ სწორედ საქართველო გახდება პირველი ქვეყანა, რომელიც ევროკავშირის ფარგლებს გარეთ გაფუძნდა და სასიხარულოა, რომ პირველი ეს სწორედ საქართველოში მოხდა. მინდა ამავე დროს ვისარგებლო შემთხვევით და მივესალმო ჩვენს სტუდენტებს, რომელიც გვამხნევებენ. და რა თქმა უნდა, მინდა სული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ სტუდენტების ინტერესი და ახალგაზრდობის ინტერესი არის ყველაზე მთავარი პრიორიტეტი ჩვენთვის, ისევე როგორც განათლების სექტორის რეფორმა. განათლების სექტორის რეფორმა გახლავთ სწორედ ის უმთავრესი პრიორიტეტი, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს და მინდა სული პასუხისმგებლობით აღნიშნო, რომ დღევანდელი პროექტი ეს არის ჩვენი რეფორმის უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი. ჩვენთვის დიდი პატივია, რომ დემოკრატიის განვითარებისა და სტაბილურობის მიღწევის გზაზე ჩვენ გვაქვს მუდმივი მხარდაჭერა ევროკავშირიდან და ჩვენი პარტნიორებისგან და აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივა ჩვენ სწორედ ამ ძალიან დიდ შესაძლებლობას გვთავაზობს. მინდა პირადად მადლობა გადაუხადო ბატონ იოჰანეს ჰანს. ეს იყო სწორედ მისი იდეა და მისი მხარდაჭერით მოხდა ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის რეალიზება. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოში ევროპული სკოლის დაარსების საკითხი ასახულია აღმოსავლეთ პარტნიორობის დოკუმენტში. ეს არის 20 ძირითადი მიზანი 2020 წლისთვის, რომელიც ამავე დროს გაწერილია ჩვენ სამთავრობო პროგრამაში 2018-დან 20 წლის ჩათვლით. და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ 2020 წლისთვის უნდა გქონდეს 20 კონკრეტული შედეგი და დღევანდელი პროექტი გახლავთ სწორედ ამ 20 შედეგში, რაც ჩვენთვის განსაკუთრებით საამაყოა. ჩვენ ვაშენებთ ძლიერ ევროპულ ფასეულობებზე ორიენტირებულ სახელმწიფოს და რა თქმა უნდა, განათლების სექტორს აქვს უკავია უმნიშვნელოვანესი როლი და ევროპული სკოლა ეს გახლავთ სწორედ პროექტი მომავალი თაობისთვის, ანუ ქვეყნის მომავლისთვის, ჩვენი დემოკრატიული წინსვლისა და კეთილდღეობის მიღწევისთვის. დღეს ეს სკოლა კარს გაუღებს 30 მოსწავლეს, რომლებიც ევროკავშირის 6 პარტნიორი ქვეყნიდან კონკურსის მიხედვით შეირჩენენ. მინდა მივულოცო განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ჩაერიცხნენ სკოლაში და აქ ჩვენს მოქალაქეებთან ერთად ისწავლიან სომეხი, აზერბაიჯანელი, ბელარუსი, უკრაინელი და მოლდოველი ახალგაზრდები. ინოვაციური საერთაშორისო დონეზე აღიარებული პროგრამების საშუალებით ისინი მიიღებენ მაღალი ხარისხის განათლებასა და საერთაშორისო ბაკალავრის დიპლომს. ეს არის პროექტი, რომელიც აკადემიური განათლების მიღებასთან ერთად დიდ როლს ითამაშებს მულტიკულტურულ ურთიერთობებში. ჩვენ საქართველოში ვამაყობთ, რომ სწორედ მულტიკულტურიზმი სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების ურთიერთობა ისტორიულად იყო ჩვენი ქვეყნის სიძლიერე და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ განათლების სექტორი და ეს პროექტი აგრძელებს ამ ძალიან ღირსეულ ტრადიციას. დღეს იწყება საპილოტო ეტაპი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი საქართველოსა და ევროკავშირის თანამშრომლობის კუთხით. მინდა აღვნიშნო, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ევროპული სკოლის სათანადო ფუნქციონერებისთვის ჩვენ აღმოსავლეთ ევროპის პარტნიორებთან ერთად ვაგრძელებთ მუშაობას სკოლის გრძელვადიან მოდელზე, რომელიც ევროკომისიის თანადაფინანსებით განხორციელდება. დაგეგმილი ამავე დროს საერთო საცხოვრებლის აშენება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს ამ პროექტს ბოლომდე განხორციელებთ წარმატებით, მანამდე კი მოსწავლეები უზრუნველყოფილი იქნებიან დროებითი საცხოვრებლით. მისასალმებელია, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ევროპული სკოლის პროექტის ფარგლებში ცოტა ხნის წინ ევროკავშირის ხარდაჭერით განხორციელდა საზაფხულო ბანაკის პროექტი, რომელშიც დაახლოებით 100 ახალგაზრდა მონაწილეობდა. მათ შორის იყვნენ ის ახალგაზრდებიც, რომლებიც დღეიდან თბილისში ევროპულ სკოლაში ისწავლიან.
მომავალ წლის ზაფხულში საერთაშორისო ახალგაზრდული ბანაკისთვის უკვე მზად იქნება მთლიანად რეაბილიტირებული პროექტი. ფართომასშტაბიანი სამუშაოები უკვე მიმდინარეობს პარიზამიაში, ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ადგილი საქართველოში. ბანაკისა და მშენებლობის პროექტი ევროკავშირისა და განათლების სამინისტროს თანადაფინანსებით განხორციელდება. ყოველი პროექტი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში ხორციელდება, ძალიან დიდ სტიმულს გვაძლევს შემდგომი ნაბიჯებისთვის, წინსვლისა და განვითარებისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ევროპული სკოლა გახდება სამაგალითო პროექტი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონის სხვა ქვეყნებისთვისაც. მე კიდევ ერთხელ მსურს მივულოცო სწავლის დაწყება ახალგაზრდებს, ვინც ევროპულ სკოლაში ჩაირიცხა და მინდა კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო იოჰანეს ჰანს და ყველა ჩვენს მეგობარს ევროკავშირში, რომელთა მხარდაჭერის გარეშეც ბუნებრივია დღევანდელი პროექტი ვერ განხორციელდებოდა. დიდი მადლობა. Many thanks, Prime Minister. And now it's a great pleasure to give the floor to the European Commissioner for Neighbourhood Policy and Enlargement Negotiations, Johannes Hahn. Thank you, Lawrence, Prime Minister, Ministers, ladies and gentlemen, most importantly, dear students. I'm really delighted to be here with you today. I have to admit, since I became a European Commissioner, my objective has უნდა ვაღიაროთ, მას შემდეგ რაც ევროკომისარი გავხდი, ჩემი ამოცანა გახდათ ახალგაზრდების უფრო მეტი შესაძლებლობების შექმნა. Leaders, workers, entrepreneurs, and you are the ones that will bring our societies forward. ასევე ეს ედმონდ ბურკს ასევე მეწარმეებს ის ვისაც is the chief ჩვენი საზოგადოება წინ მიყავს. განათლება გახლავთ უმთავრესი მიმართულება ფაქტიურად ეს ციტატა ჩემ კაბინეტში მიგიტია ბრიუსელში ყველა ვინც შემოდის ჩემ კაბინეტში და ყოველთვის თვალწინა მაქვს ძალზე მნიშვნელოვანი commitments გვალდებულება გახლავთ რათა მოხდეს ინვესტირება განათლების სფეროში და ჩვენი ერთობლივი პასუხისმგებლობა გახლავთ დაგეხმაროთ რათა მიიღოთ შესაბამისი კვალიფიკაცია შესაბამისი შესაძლებლობები რათა შეასრულოთ და მოხდეთ რეალიზება თქვენი პოტენციალის და ambitious project რეალურ რა ამბიციურ პროექტს ვიწყებთ მიხედვით იმისა რომ მას მრავალი გამოწვევა შეხვდა აცხადებდა რომ ძალზე ამბიციური პროექტი იყო და მე ყოველთვის ვწამდა რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ევროპული სკოლა გახდებოდა ჩვენი წარმატებული რეგიონალური თანამშრომლობის სიმბოლო ჩემი მისია გახლავთ შეიქმნას the European Union borders შემეკვნა პირველი ევროკავშირის ფარგლებს გარეთ სკოლა რომელიც აღმოსავლეთ პარტნიორობის სტუდენტებს მოიზიდავდა და მისთან და მათ შანს არ ამხოლოდ მიიღონ მაღალი დონის განათლება რომელიც სული ჩადგმული ევროკავშირისა და სხვა საერთაშორისო სტანდარტების მიერ არამედ ის რომ მოსავლეები ევრო ღირებულებებს ჩაკლავებოდნენ და ეს გაძლევთ თქვენს საშუალებას შეისწავლოთ სხვადასხვა ენები რომლებიც ძირითადი საყდენი იქნება თქვენი მომავალი კარიერის და ასევე საშუალება შეექმნება სტუდენტებს ერთმანეთთან კომუნიკაციის და ფართე კულტურული მრავალსახეობის დომის თვალსაზრისით ექნება შესაძლებლობები სტუდენტებს მოხარული ვარ რომ საშუალება მომეცა სტუდენტებს შეხვედროდი პირადად გუშინ მომესმინა მათთვის იმ ოცნებებზე იმ ამბიციებზე რომლებიც მათ ამოძრავებდა რაც მახსენებს ერთ-ერთმა მოსავლემ მითხრა ესეთი რამ მე რო კითხვა იქნა ესეთი დასმული პროექტის შესახებ ინფორმაცია როგორ მიიღე და მე მიყვარს რისკი განვიცხადა მოსავლემ მინდოდა ესეთ პროცესში მონაწილეობა მიიღო და ჩააბარა წარმატებით შესარჩევი გამოცდები მინდა მიულოცო თითოეულ თქვენთაგან აი ამ დიდ მიღწევასთან დაკავშირებით რომელმაც ყველა ჩვენთაგანი აი აქ მოგვიყვანა და განსაკუთრებით ულოცავ ახალგაზრდებს, სტუდენტებს, რომ საბოლოოდ მათ გაიარეს შერჩევის პროცესი. ვფიქრობ, რომ 2000 so to say
interests about 2000 ადამიანმა 2000 ახალგაზრდამ გამოხატა ინტერესი became very concrete applied and out of them 160 160-მა გაიარა პირველი ეტაპი და 30 იქნა საბოლოოდ შერჩეული და ნამდვილად დამთხოვა არ გახლავთ რომ ჩვენ აღნიშნული სკოლა თბილისში გავხსენით, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობამ ძალიან ოპერატიულად მოახდინა რეაგირება ამ პარტნიორობის სკოლის, აღმოსავლეთ პარტნიორობის სკოლის გახსნაზე თბილისში. ეს გახლავთ ძალიან კიდევ ერთი ძალიან კარგი მაგალითი, როგორც პრემიერ-მინისტრა განაცხადა. Demonstrating საქართველოს მოახდინა და დემონსტრირება საკუთარი ევროპულების სტრაპებების თავისი ვალდებულებები გამოხატა ევროპული დიასთა დაკავშირებით. უკანასკნელი წლების განმავლობაში საქართველოს დაგვანახა თავისი ვალდებულება, რომ იგი გახლავთ, რომ იყოს ევროკავშირის ოჯახის ცენტრში და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ბრწყინვალე ურთიერთობების გაღრმავებას. სწავლა და განათლებას ხანძრევი ტრადიციები გააჩნია საქართველოში. როგორც საქართველოს გამჩენმა პოეტმა შოთა რუსთაველმა ბრძანა ვეფხვის თაოსანში, რომ გვიან სამართე სწავლება. მივესალმები. We welcome the government's vision თავრობის ხედვას for further developing this model. Rata შემდგომში განვითარდეს აღნიშნული მოდელი. აი ამ სკოლის მოდელი უფრო გაფართოვდეს, რომელიც ემყარება ევროპულ ღირებულებებს. ჩვენ ძალიან ჭიდრო თვითანამშრომლებთ საქართველოს მთავრობასთან აღნიშნული ნაბიჯების გადასადგმელად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საპილოტო პროექტი გახლავთ და კიდევ ბევრი გვაქვს ასწავლი. როგორ უნდა მოხდეს მაქსიმალურად ამ სკოლის შესაძლებლობების გამოყენება და ძალიან მოხარული ვარ რომ ჰააგაში ჩვენი კოლეგები რომლებიც არჩევნებს ბაკალავრიატის მიმართულებას ხელმძღვანელობენ აი შეემატათ მათ კიდევ ერთი ეს მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ რომ აღნიშნული პროექტი წარმატებული გახდეს იმიტომ რომ მისი შემდეგ ტირაჟირება გაცილებით უფრო მარტივი იქნება სხვა ადგილებში და ჩვენ უკვე ძალიან ბევრი მოთხოვნა მივიღეთ რომ ასეთი ევროპული სკოლები გახსნილიყო სხვა ქვეყნებში ჩვენ სამეზობლო რეგიონებში და შეიძლება კიდევ უფრო გეოგრაფიულად მოშორებულ ადგილებში ევროპიდან მაგრამ დაუბრუნდეთ აღნიშნულ პროექტს ეს გახლავთ უზარმაზარი შესაძლებლობა რათა ერთად მოვყაროთ თავი ახალგაზრდებს 6 პარტნიორი ქვეყნიდან რადგანაც აღნიშნული გახლავთ კიდევ ერთი ელემენტი და სკოლის იდეა გახლავთ შესაძლებლობა შეუქმნას მოსავლეებს იყონ ერთად არამხოლოდ სწავლის საათებში არამედ კიდევ უფრო გააფართოონ თავისი ურთიერთობები მეგობრული კავშირები შექმნან მთელი ცხოვრების განმავლობაში აღმოსავლეთ პარტნიორობის სამეთ გასული წლის ნოემბერში დაგვანახა 28 ქვეყნის ლიდერებმა და 6 ქვეყნის პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლებმა გამოიყენეს მაქსიმალურად განათლების პაკეტი 340 მილიონი ღირებულების 340 მილიონი ევროს ღირებულების 20 მისაღწევი ბიზნეს ჩარჩოების თვალსაზრისით ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ტიპის პარაგლებში ერასმუს პლუსი რომელმაც შეკსვალა შეიძლება ითქვას ერთი თაობის კი არა უკვე რამდენიმე თაობის მენტალიტეტი და მე უკვე სამი კოლეგა მყავს კომისარის რანგში რომლებიც ყოფილი ერასმუს პლუსის სტუდენტები გახლავთ ერთ-ერთი ფედერიკა მოგერინი გახლავთ ფინეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ვიცე-პრეზიდენტი ტორკი ჰაიტინენი გახლავთ კიდევ ერთი ჩემი კოლეგა კაოეს ნოედაში პორტუგალიის წარმომადგენელი კოლევის სფეროში კომისარი ესენი გახლავთ პირველი ერასმუს თაობის კურსდამთავრებულები რომლებიც უკვე ხელისუფლებაში მოვიდნენ და შემდა ფაქტიურად ესტაფეტას აძლევენ ახალ თაობას მაგალითს აძლევენ ახალ თაობას და ეს გახლავთ ერასმუსის მაღალი მნიშვნელობა ბრუნდებით რა ჩვენ რეგიონ ჩვენ ველით 2020 წლისთვის 80000 ახალგაზრდას და აკადემიურ შტატის თვალსაზრისით ამ სამხრეთიდან, უკრაინიდან, საქართველოდან
exchanges and to Belarusidan Moldovadan rata maksimalurat chaerton Erasmus Plus-ის პროგრამის შესაძლებლობის რეალიზაციაში დამატებით ჩვენი ახალგაზრდული პროგრამა გააგრძელებს ახალგაზრდათა დასაქმების მხარდაჭერას რათა ბიზნესი მიეცეს ახალგაზრდათა მეწარმის უნარებს ევროკავშირი ხარს უჭერს ასევე ბიზნეს ინკუბატორების იდეას, ინოვაციურ კლასტერებს, მენტორინგის სქემებს ახალგაზრდა და ახალ მეწარმეებისთვის. და იმ ადამიანებისთვის, ვინც სკოლა დაამთავრეს და საბოლოოდ ევროკავშირი კიდევ ერთხელ აცხადებს თავის და აძლიერებს თავის მხარდაჭერას პროფესიული განათლებისა და ტრენინგის სფეროში. ჩვენ იმ ამოცანადგვათ აღმოსავლეთ პარტნიორებში ეროვნული განათლების სისტემების მოდერნიზაციისა და პროფესიული განათლების მიმზიდველობის გაზდისკენ ვართ მიმართულები, რათა სტუდენტებმა იხილონ მისი სარგები. განათლებისა და დასაქმების შესაძლებლობების გაუმჯობესება გახლავთ სერიოზული პრიორიტეტი ევროკავშირისთვის და ესეთივე დარჩება 2020 წლის შემდეგაც, როდესაც ახალი მრავალწლიანი ფინანსური მექანიზმი შევაძალაში და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ საქართველოს მთავრობამ განსაკუთრებული ყურადღება მიაპყრო განათლებას და ყველაფერს, რაც დაკავშირებულია განათლებასთან. და ამ თვალსაზრისით მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ პრემიერს და საქართველოს მთავრობას ყველა იმ ძალისხმევისთვის და განსაკუთრებით უწყვეტი მხარდაჭერისთვის ამ ძალზე ამბიციური პროექტისადმი. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო სომხეთის, აზერბაიჯანის, ბელორუსის, მოლდოვის და უკრაინის წარმომადგენლებს აღნიშნული ინიციატივის მხარდაჭერისათვის და ყველა ევროკავშირის წევრის ქვეყნისა, რომლებიც აქტიურად ხარს უჭერენ აი ამ იდეას და ძვილიში აქვთ დამატებით პროგრამების რეალიზაციაში. კლას გარეშე პროგრამების და დარწმუნებულები ვართ, რომ მრავალი წევრი ქვეყანა წარმოადგენს საკუთარ მასალებს ევროკავშირის ენების სწავლებისთვის და ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მარინას ახალ სკოლას და ბაკალავრიატის საერთაშორისო ბაკალავრიატის ორგანიზაციის კოლეგებსაც მადლობა სუფტი, რომლებიც პრობლემას ფაქტიურად სკოლას გამოუყვა შენობა. ასევე ახალგაზრდა სტუდენტებს დიდი მადლობა, რომლებიც არ იმყოფებიან ჩვენთან დარბაზში სამწუხაროდ. ჯობდა რომ ჩვენთან ერთად ყოფილიყვნენ, მაგრამ ყველაფერი ეხება მათ ამბიციას, მათ სიმამაცეს, რომ აი ესეთი ნაბიჯი გადადგეს. ადვილი არ არის დატო სამშობლო, მშობლები სხვა ქვეყანაში, უცნო სახელმწიფოში, უცნო რეგიონში ჩახვიდე და მიატო ოჯახი, მშობლები. ეს გახლავთ ძალიან ძლიერი სიგნალი და ჩვენ მხარი უნდა დაუჭიროთ ყველა აღნიშნულ ძალისხმევას და It's a great day. ნაბიჯს კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როდესაც მათი სურვილი რეალობად იქცევა. მადლობა.